ყველას მოგესალმებით და დღეს ვისთან ერთად ვართ? ორ გოგოსთან ვართ. ნიასთან და ლუცასთან. და როლპლეის ვაკეთებთ. სანამ ამ ვიდეოს დავიწყებთ, ანუ რა უნდა ვქნათ? დალაიქოთ და და საბსკრაიბოთ. და დაფოლოვოთ. ხო, 5 წუთი გვაქვს ვიდეოსი. გოგო, დარუმეითებული ვარ. კაი. 3 2 1 როლპლეი იწყება. და 5 წუთით დაიწყო. აი მერე შეიძლება 6 წუთიც, რა ვიცი. აუ გოგოებო, ძალიან დავიღალე რა. გოგო, ვინმეს უნდა ჩაირთო? აუ მე, მაგრამ ერთი წამი, გოგო, თმებს ვიკეთებ. ხო, კაი, მე ბარემ გავაკეთე. ოკეი. გოგო, ეკრანს შეხედე, ჩემ ეკრანს. მეგობრებო, ნია იღებს თავის ტვინში TikToks. ხალხნო, ერთ სიკრეტს გეტყვით, მაგრამ არ უთხრათ მარის, კარგი? მე ნიმი მქვია, იმას ნუცა და აი ნუცა მართლა ქვია. ამას მართლა ნუცა ქვია სინამდვილეში. მეგობრებო, გეტყვით, გოგო, სად იპოვე ფეხი მაინც მithარი რომ ხო, მეგობრებო, ნია ესე თითქოს სიგარეტს წევდა, ესე მეუნებოდა. მერე თავზე დაირტყა ხელი და თავი მოიტეხა. მერე თავზე დაიდო ხელი და თვალები მერე მესროლა თოფი და გადავარდია ვაიმე დედა! მერე მეჯღანება და თავის ტვინში ტიკტოკს ხალხო, ღამე მია, იცი? ღამე მარი, იცი რეებს აკეთებს? აუ ხო, მადლობა. ღამე იცი მარი ხალხო რეებს აკეთებს საერთოდ? იცით? ღამე დგება და იცი რას აკეთებს? დგება და საპირფაიშოში გადის და ხმა მაღლა რაღაცა და რა რა და და რა რა და და მაგებს ღერის. ხალხო, მგონი დაძინების დროა, ძალიან გვიანია, დავიძინოთ. და ესე გინდა მარის დაურეკო და სლიპოვერი გქონდეს? რავი, კი. უბრალოდ მე სახლი რო არ მაქვს შენთან ვცხოვრობ, ხო იცი? ხო, კაი. დაურეკე. მარი, დან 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 ვინ არის? გოგო, მე ვარ ნუცა. ხო. არ გინდა სლიპოვერი რო გავაკეთოთ სამივე ერთად? მე სამწუხაროდ არ მცალია გოგო. რატო გოგო? გოგო, ანუ ველოდები, ისე რა ქვია, რომ ის გამკეთებელს რადგან უნდა მოვიდეს და რომ უნდა ანუ სახლი უნდა ამიშენოს რა. კაი. რემონტი უნდა გააკეთოს. კარგად. კაი, გოგო, წამოდი დავიძინოთ. მე გამოვიდი. მე შუქს ჩავაქრობ. დავიძინოთ. მოიცა გამოვიდი. მეგობრებო, გოგო, პიჟამო მეც მათხოვე რა წესიერი. მე ნერვებს არ მithრი რა. აი, მაგ დავიძინე. გოგო, პიჟამო არ მაქვს გოგო ჩაცმული და რითი დავიძინო? მე? აუ, შარვალს ჩავიცმე პიჟამოსი და всё. ხო, კაი. კაი. ღამის 3 საათი. დე. უნდა ვიცეკვო და რა რა და გაიღვიძე ღამის 3 საათია. რა ხდება? გოგოებო, თუ გინდათ დილაც რო გადავიღოთ, გამოგვიწერეთ კარგად.